მოგესალმებით, შუა დღე მშვიდობის. როგორც შეამჩნევთ, ცოტა უცნაური კადრია, იმიტომ რომ მაიკო დღეს არ არის, ამჟამად იმყოფება ლენტერში. Მე მაქვს საფუძვლიანი ეჭვირო, სამაგიერო გადამიხადა, იმიტომ რომ წინაკვირას მე არ ვიყავი ორი დღე და რაღაც გარკვეულწილად უნდა მომესინჯა მეც როგორ არის მარტო ამ გადაცემის წაყვანა, მაგრამ ორშაბათს დაგვიბრუნდება რა თქმა უნდა და გავაგრძელებთ ერთად ამ გადაცემის წაყვანას. Albat și am cinevdit trom ce în magida asta e mai dacă e Coca-Cola, am o sahulebit, am zormit cobișul, am zis, ai să-ți dai stand în acrebis euri, met cum și gaxe ne trom, s-a cartul și da, da, rumine, ci chatar de băut, dai stand de europe campionat, i-am zis oficial în hardan ce are Coca-Cola, da. Ყოველ დღიურად ახალახალი ფეხბურთელები დაგვემატებიან ნაკრებიდან და ჯამში 22 ფეხბურთელის გამოსახულებით გვექნება Coca-Cola ჩვენ სტუდიაში და ველოდებით ვინ იქნება უკვე მომდევნო ფეხბურთელი რომელიც შემოგვიერთდება ჩვენს მაგიტაზე. Დღეს პარასკევია და ტრადიციულად ძალიან საინტერესო რუბრიკით ეთერით ვიწყებთ ჩვენს გადაცემას. პირველ ნაწილში ფრანკლინის კლუბიდან შოთა ქობალია შემოგვიერთდა, რომელიც არის კონსტიტუციონალისტი, ამავდროულად არის საქართველოს უნივერსიტეტის მოწვეული ლექტორი და ფრანკლინის კლუბის ლექტორი. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ. თემა არის სამართალი და თავისუფლება. Da, თანაბრად მნიშვნელოვანი თემებია ჩემი აზრით და ცნებებია, იმიტომ რომ ერთი მეორის გარეშე შეუძლებელია რომ რომელიმე ცალ-ცალკე არსებობდეს, იმიტომ რომ სამართლის უზენაესობის გარეშე შეუძლებელია რომ თავისუფლება იყოს და თავისუფლების გარეშე შეუძლებელია რომ არსებობდეს ისეთი სამართლის სისტემა და იუსტიციის სისტემა რომ რაღაცნაირად სამართლიანად წყლებოდეს იქნება სასამართლო თუ რაიმე სხვა. გადავალ ჩვენ სტუმართან, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. კი, და ფართო ცნებებზე უნდა ვისაუბროთ, ესეთი თემა არის, რომ ბევრის მომცველი, თუმცა შევეცადოთ რაღაცა მიმართულებები ავირჩიოთ და ვისაუბროთ თავისუფლებაზე და სამართალზე. Კი ბატონო, ნამდვილად ფართო ცნებებია და მათი ურთიერთმიმართებაც ძალიან ბევრ საკითხში იკვეთება, ხო? ერთად თავისუფლების, თავისთავად და სამართლის, როგორც ასე თქვა, ცალკე აღებული რაღაც დისციპლინის თუ მეცნიერების, რომლის მთავარი ასე თქვა დანიშნულებაც არის ის, რომ ადამიანებს შორის არსებული ინტერესთა კონფლიქტი დააბალანსოს, ხო? და აი სწორედ აქ იკვეთება პირველად თავისუფლება და სამართალი. აი მარტივი ფაქტია, უბრალოდ რომ გადავავლოთ ცხოვრებას თვალი, ერთ დროსა და სივრცეში ბევრი ადამიანის არსებობა უკვე იწვევს იმას, რომ ამ ადამიანებს შორის რაღაც გაგებით რაღაცას კონფლიქტი არ წარმოიშობა. ინტერესთა კონფლიქტი არის და ადამიანის ბუნების ნაწილია ეს. ადამიანის ბუნების ნაწილია, კი ბატონო, და ის რომ ინტერესთა კონფლიქტი განუზღვლელობას და განუჭრეტელობას ბადებს, იმიტომ რომ ყველა ადამიანს გვეშინია ერთმანეთის იმ გაგებით, რომ ყველა შეგულია ერთმანეთს დაზიანება და ამისათვის სწორედ ამისათვის კაცობრიობა მოიფიქრა რაღაც თამაშის წესები. ანუ თქვა რომ თამაშის წესები უნდა არსებობდეს საზოგადოებაში და სწორედ აქ იკვეთება თავის თავისუფლება და სამართალი, ანუ თავისუფლების ფარგლებს ცივილიზებულ საზოგადოებაში სამართალი ქმნის. რაღაც ერთგვარი ჩარჩოა, რომლის ფარგლებშიც უნდა ოპერირებდეთ. Უბრალოდ აქ, აი უშუალოდ ახლა თავისუფლების ნაწილში რო გადავიდეთ, ძალიან ბუნდოვანია, თითქოს ყველას გვესმის, რას ნიშნავს თავისუფლება, მაგრამ სინამდვილეში ცარიელი შინაარსის მატარებელია ეს ცნება, იმდენად რამდენადაც საერთოდ ყველაფერს მოიცავს. მეტიც, აი მაგალითად ჩვენ როგორც კი ვეცდებით, რომ განმარტოთ რა არის თავისუფლება და აი თავისუფლება არის ეს და ეს, პირობით ესეთი რამე რო ვთქვათ, ამ დროს თავისუფლების რაღაც ნაწილს დავკარგავთ, იმიტომ რომ ამ განმარტება თავისუფლად ხო განსაზღვრებაა რაღაცის, ანუ შემოსაზღვრა რაღაცის, რაც თავისუფლებას დიდად არ მოსწონს, რაღაც გაგები შემოსაზღვრა, აი თავისუფლებას, ესე წმინდა გაგები თავისუფლებას, ხო? ამიტომაც ჩემი აზრით, იმისათვის რომ ამ საკითხის გააზრება სწორი იყოს, რაღაც ჩვენ მაქსიმალურად ეგრეთ წოდებული დაცლი ჭიქის პოზიციიდან უნდა დავიწყოთ, ხო? რაღაც დავივიწყოთ რაღაც ცოდნები, რაც გვაქვს ამის გარშემო და ცადოთ რომ აი ნულოვანი ცოდნიდან ამოვიდეთ. აი პირობითად ნაცისტის თავისუფლება ვიცით რომ განსხვავდება ქრისტიანის თავისუფლებისგან, ან პირობითად რაღაც ლიბერალის თავისუფლება განსხვავდება კონსერვატორის თავისუფლებისგან. ანუ
თავისუფლება არის ერთგვარი ცარიელი ცნება, რომელსაც ის შინაარსი აქვს, რა ტიპის ღირებულებასაც მივანიჭებთ. Ანუ იმის თქმა მინდა, რომ დღესდღეობით, ანუ და შეუძლებელია თავისუფლება გავიაზროთ ღირებულებებისგან დამოუკიდებლად. თავისუფლებას ყოველთვის, აი თავისუფლება არის ყოველთვის რაღაცისგან ან რაღაცისთვის. Ანუ ყოველთვის რაღაც ვექტორი გააჩნია თავისუფლებას და გამომდინარე აქედან ეს ვექტორი არის ეს ღირებულება. Აქ უკვე შემოდის ეს თანამედროვე სამყაროში ჩვენი ადგილი, როგორც საზოგადოების ადგილი, ხო? საერთოდ რას ვირჩევთ? Რომელი ღირებულებისკენ მივმართავთ თავისუფლებას, რომელიც გაგვაჩნია? თავისუფლება გაგვაჩნია როგორც ფაქტია, ხო? ჩვენ გვაქვს უნარი, ვიყო თავისუფლები. სხვა საკითხია თუ კი ვიღაც ცდილობს რომ თავისუფლება წაგვართოს, ანუ გარედან იძულებას ახორციელებს ჩვენზე. ეს კიდე ცალკე საკითხია. Უბრალოდ ჩაგეკითხები ერთ რაღაცაზე, ანუ აი თავისუფლების განსაზღვრების მომენტში მაინტერესებს აი ღირებულებები შემოიტანე ახლა ამ ტოლებაში. მაშინ როდესაც თავისუფლებას განსაზღვრავთ, საჭიროა თუ არა ჩვენი ღირებულებებიდან გამომდინარე შემოვიტანოთ ის თამაში წესები, რომელზეც თავიდან ვისაუბრეთ, რომ საზღვრები გაუკეთოთ, მიუხედავად იმისა, რომ თავისუფლების საზღვრები არ უყვარს, მაგრამ აი რაღაც უნივერსალური, მაგალითად ლიბერალ დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრებელი თავისუფლების არის, რომ მე შემიძლია ვაკეთო ის, რაც მინდა, თუ არ ვაზიანებ სხვას, ან სხვის კერძო საკუთრებას, ან რაიმე სხვა სიკეთეს, ასე ვთქვათ, ხო? ეს ამ ღირებულებებზე გაქვს საუბარი? კი ბატონო, ანუ თავისუფლების არსი გულისხმობს იმას, რომ ყოველთვის რაღაც ღირებულებისკენ მიმართავთ. თუ კი საუბარია რაღაც დასავლური სამყარო დღესდღეობით და ლიბერალური დემოკრატია, რომელიც ახსენეს, საითკენ მიმართავს, რისკენ მიმართავს ამ თავისუფლებას? ეს არის თანასწორობა, ანუ ადამიანების თანასწორობის აღიარება, როგორც სუბიექტების, ანუ თავისთავადი ღირებულების მატარებელი სუბიექტების აღიარება. აქედან გამომდინარე, სინამდვილეში იმისაც, რომ და სამართალიც იმისთვის გვჭირდება რეალურად, რომ თანასწორი თავისუფლება უზრუნველყოთ ადამიანებისთვის და რეალურად თავისუფლების, ასე ვთქვათ, ცენტრი, დღესდღეობით ღირებულებითი ცენტრი არის ჰუმანიზმი, ხო? ის, რომ ადამიანი არის თავისთავადი ღირებულების მატარებელი. და მეტიც, აი მთავარი პოლიტიკური პრობლემები, მათ შორის თუ კრიზისები თუ დილემები ჩვენ საზოგადოებაში დიდწილად გამოწვეულია იქიდან, რომ საზოგადოება არ აქვს ეს ინტერნალიზირებული თუ გაცნობიერებული, როგორ შეიძლება ითქვას, ის, რომ თავისთავადი ცენტრი, ასე ვთქვათ, ღირებულებითი ცენტრი, ის რა კურსი, აი ჩვენ როცა ვამბობთ, რომ დასავლური, ასე ვთქვათ, ვექტორი გვინდა, რას გულისხმობს, რას ეფუძნება დასავლეთი, ხო? რეალურად დასავლეთი ეფუძნება იმის აღიარებას, რომ ადამიანი თავისუფლად ღირებულებას ატარებს და ადამიანი არის სამყაროს ცენტრი, ხო? ეს განმანათლებლობის და რენესანსის ეპოქის შემდგომი კულტურა, რომელიც აი იმ თავითვე ეფუძნება ქრისტიანულ ეთიკას. ეგ უნდა მეკითხო ზუსტად, რაც საუბრობს ახლა ჩვენ, თუ მოგწონს დასავლეთ დასავლური ვექტორი, რაც ხშირ შემთხვევაში დღევანდელი პოლიტიკოსები აბსოლუტურად პირიქით ამბობენ, რომ ლიბერალური დემოკრატია პირიქით რაღაც ანტიქრისტიანული და ასე ტრადიციების მტერი და ასე შემდეგ, სინამდვილეში მთლიანად აღებული ლიბერალური დემოკრატია და დასავლური კულტურა, კლასიკური ლიბერალიზმის მათ შორის დაფუძნებულია ქრისტიანულ ღირებულებებზე. ანუ მაქედან წამოსული ღირებულებებით არის აშენებული ის პოლიტიკური მოწყობა, რომელიც ასე ძალიან მოწონს ბოლო კვირებით 80%-ზე მეტ ჩვენ მოსახლეობას სინამდვილეში. ხო, სწორედ ეს არის აი ერთგვარი რაღაც სოციალური პარადოქსია, რომ დღესდღეობით ის ადამიანები თუ საზოგადოების ის ჯგუფი, რომელიც საუბრობს ქრისტიანობის სახელით, აკრიტიკებს ლიბერალურ და დასავლურ ღირებულებებს. მაშინ, როდესაც თავისუფლად ლიბერალური ღირებულებები ეფუძნება, ხო, ეფუძნება ქრისტიანულ ეთიკას, კეთილი სამარიტელის იდეა, ხო, ეგ იყო, რომ ადამიანი, აი ვინ არის შენი მოყვასი, უნდა განსაზღვრო იმის და ქცევის მიხედვით, არა წარმომავლობის ადათი რას გვეუბნება, არა ის თუ რაღაც კანისფერი და ასე შემდეგ, არამედ თავისუფლად ქცევა როგორი აქვს. ის, რომ ადამიანი, ასე ვთქვათ, შაბათი ადამიანისთვის და არა ადამიანი შაბათისთვის, რას გულისხმობს, რომ ცენტრი არის ადამიანი, ხო, რეალურად ღირებულებითი ცენტრი და აი ეს ზოგადად სოფლიომ გაიაზრა საკმაოდ გვიან განმანათლებლობის ეპოქაში და დღესდღეობით აი ჩვენ ცოტა გვერდზე ჩაგვიარა ამ ეპოქამ, საწუხარ მე საბჭოთა სივრცემ თავისი დაღი დაასვა ჩვენს რეალობას და შემდგომ უკვე მივიღეთ მოცემულობა, რომ ეს რეალურად დასავლური ღირებულებების საზოგადოებაში იდევნება ქრისტიანული მოტივებით და რაღაც რელიგიური მოტივებით. ეს
moraluri superpoziția romelsat martla შეიძლება იძლეოდეს პირობითად რაღაც ახალი აღთქმა თუ რაღაც ქრისტიანული დოგმატიკა გამოყენებულია სამწუხაროდ რაღაც ძალების მიერ. ეს რუსული ჰიბრიდული ომის ნაწილი არის რეალურად გამოიყენებენ ესეთ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში სადაც მეტად მოწყვლადი არის საზოგადოება იმ თვალსაზრისით რომ ადვილად შეიძლება დაარწმუნო ადამიანები რომ ეს ყველაფერი ანტიქრისტიანულია როდესაც ქრისტიანული დოგმატიკაც რომელიც იგივე პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და ზოგადად საბჭოთა კავშირში არსებობდა აბსოლუტურად დამახინჯებულია იმ რეალურ ქრისტიანობასთან რომელზედაც ჩვენ გვაქვს პრეტენზია რომ ქონდეს სინამდვილეში ხო ხო და სწორედ აქედან გამომდინარე აი უბრალოდ რაღაც ეს პესიმისტური სურათის დასახვა არც ისე სწორი იქნება ჩვენ საზოგადოებასთან მიმართებით ალბათ იმიტომ რომ დავაკვირდეთ საზოგადოების განვითარებას მათ შორის რაღაც გლობალიზაციის ეპოქაში და ტექნოლოგიური რევოლუციის პირობებში რაღაც ტიპის პროგრესი გააჩნია საზოგადოებას მორალურ ნაწილში ანუ იმის თქვა მინდა რომ არ აქვს აზრი რაღაც პოლიტიკური კრიზისების განხილვას თუ კი არ განვიხილეთ საზოგადოებაში არსებული მორალური კრიზისები დაახლოებით 20-25 წლის წინ რამდენადაც ვიცი რაღაც რელიგიური უმცირესობების წარმომადგენლებს ქვევს ვესროდით კი დღესდღეობით მიუხედავად იმისა რომ შეიძლება არ ვიზიარებდეთ ამ ადამიანების შეხედულებებს რაღაც საკითხებზე ესეთი ქცევა ასე ვთქვათ არ მოსულა. არ არავის არ მოსწონს და დღესდღეობით საზოგადოების უმეტესობა გააკრიტიკებს ამ ქცევას. ანუ რაღაც გაგებით სოფლიო ტრენდია ასე ვთქვათ და მათ შორის ჩვენც გვინდა არ გვინდა ამის ნაწილი ვართ, რომ მივდივართ იმ დასკვნამდე საზოგადოება და საზოგადოების სიმწიფის ხარისხიც ალბათ ამით განისაზღვრება. მე შეიძლება არ ვეთანხმებოდე სხვა ადამიანს და მის ღირებულებებს, მაგრამ მას აქვს არსებობის უფლება. აი სწორედ ეს საკითხი მეც მაგალითად რაღაც ლექციებზეც რაღაც ტიპის მორალური დილემები თუ სამართლებრივი დილემების განხილვის როცა განვიხილავთ ხოლმე რაღაც აუდიტორიაში ხშირად არის ეს იგრძნობა საზოგადოების მხრიდან ანუ რომელსაც ასახავს რა თქმა უნდა ახალგაზრდები რომ თუ კი რაიმეს არ ვიზიარებ შეიძლება თუ არა მათ შორის სახელმწიფომ დაუშვას მისი არსებობა. ანუ აი თავისუფლებისა და სამართლის მიმართება ამას გულისხმობს, ხო? აი ტოლერანტობის იდეალი რაც არის. მე შეიძლება საერთოდ არ მომწონდეს ჩემი მორალური ეთიკური სისტემის გადმოსახედიდან ამორალური პიროვნება იყო, მაგრამ ეს არის საკმარის საფუძველი იმისთვის, რომ სახელმწიფო მიძულება გამოიყენო შენზე, რა თქმა უნდა, არა, ხო? აქედან გამომდინარე, აი დღესდღეობით სამწუხაროდ საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს ეს არ აქვს გათვითცნობიერებული და თითქოს ტოლობის ნიშანია დასმული სახელმწიფოსა და იმ მორალურ იდეალებს შორის, რაც თუნდაც ისტორიულად გააჩნია ხო ამ საზოგადოებას. რაც მეორე უკვე იწვევს კონკრეტული ადამიანების დემონიზებას, კონკრეტული მოვლენების თუ ასე შემდეგ. ხო, სამართლის ნაწილს მინდა შევეხოთ და თავისუფლებაზე ვისაუბრეთ. მაინტერესებს ზოგადად აი სამართლის მნიშვნელობა საზოგადოებაში მოკლედ აღწერეთ, უბრალოდ აი რაღაცნაირად რომ ჩავშალოთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია კანონის უზენაესობა და მთავარი კითხვა ალბათ იქნება მას შემდეგ რაც ამას განმარტავთ რომ თუ არის ყოველთვის კანონდებლობა ზედმიწევნით კანონზე მიყოლა და ყველა კანონის შესრულება სამართლიანობის გარანტია. კი ბატონო, ან თანამედროვე სახელმწიფო დემოკრატიული რესპუბლიკური იდეალებზე დაფუძნებული სახელმწიფო უნდა იზღუდებოდეს და ხორციელდებოდეს სამართლის მეშვეობით, ხო? ანუ თავიდან ბოლომდე უნდა იყოს სამართლის გარშემო თავმოყრილი და ეს არის სამართლის უზენაესობის იდეალი. არავინ და არაფერი არ დგას სახელმწიფოში სამართალზე მაღლა. რაც ნიშნავს იმას, რომ მართავს კანონები და არა თავისთავად ადამიანები, ხო? ადამიანების სისტემას წარმოადგენენ რეალურად და ეს სისტემა კანონის მიხედვით უნდა იმართებოდეს. სამწუხაროდ, რაღაც ეს პოსტსაბჭოთა სივრცის სცენია, რომ აი ჩვენ დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე ვერ მივაღწიეთ სამართლის უზენაესობის ისეთ იდეალს, ისეთ კონდიციას, როდესაც აი მართლა შეიძლება ვთქვათ, რომ ადამიანები მართველი სისტემა ექვემდებარება მის მიერ შექმნილ სისტემას, ხო? სამწუხარო რეალობაა, რომ აი ადამიანის ნდობა. კი ბატონო. იმ ამ სამართლის სისტემის მიმართ, რომელიც არსებობს, ალბათ თუ კარგად. ხო, თავისთავად ადამიანების ნდობის ხარისხიც მე უკვე ნაკლებია, ვინაიდან რაღაც ყავს ადამიანები, რაღაც ერთგვარი ელიტა, დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე ეს რაღაც კონკრეტულ პარტიას არ ეხება, რომლებიც
ცოტა მაღლა არიან სამართალზე და სამართალზე მეტად უფრო თანასწორები არიან ვიდრე დანარჩენი საზოგადოება. კი ბატონო. Და რაღაც ეს ერთგვარი რაღაც პოსტსაბჭოთა სივრცის ტრენდია, რომ თითქოს რაღაც ერთი ადამიანის ერთგვარი ბელადის გარშემო იქნება პოლიტიკური პარტია და პოლიტიკური პარტიის გარშემო იქნება მთლიანი სახელმწიფო სტრუქტურა. Და აი ამ პირობებში შეუძლებელია ვისაუბროთ სამართლის უზენაესობაზე, იმიტომ რომ სამართლის უზენაესობა იმ თავითვე ძალაუფლების გადანაწილებას გულისხმობს, ხო? Tu ki samarhis uzdenesoba aris ambitsieba unda ganeitalon ambitsiebi anu zalaupleba politikuri zalaupleba unda iqos gadanatsilebuli da ragats ertgvari shemakavebeli mekhanizmis avit unda mushaobdes ertmanetan mimartebit kho shesabamisa da tu ki samarhis uzdenesobis ideals avigebt samarhis uzdenesobis ideali ar gulisxobs ratkma unda imas da tavistav zogat samartali tanamedrove gagebit samartlis metsnieleba rasats kvi ar gulisxobs ragats kanonebis khist axsrulebas mosamartleebi anu is adamianebi romlebit sazogadoebashi arsebul ragats interesa konflikts tsqveten ararian ragats khisti agmasrulebeli arian sinandvileshi arbitrebi romlebit kanonshi chven ese guitserias ubralo sinandvileshi zalyan khshilad gokhomi am gadatsemas sheget shemtkhvebi rodesats ragatsaze sheleba konstitutsia kondes kargi sheleba კანონმდებლობა კარგად გვეტყვის, მაგრამ სინამდვილეში რეალურად პრაქტიკაში რაც გვაქვს, არ არის ხოლმე ყოველწოდი, ანუ სასამართლოში მოსამართლეები წარმოადგენენ დამოუკიდებელ არბიტრს. Როდესაც ჩვენ რეალობაში და პრაქტიკაში ხვდებით ადამიანებს, რომლებიც ემსახურებიან სისტემას, კერძოდ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას და გვაქვს ის დამახინჯებული სამართლებრივი სისტემა, რომელიც გვაქვს და რეალურად ადამიანების ნდობა ამ სამართლის სისტემის მიმართ არის ნულოვანი და არა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების, არამედ საერთაშორისო პარტნიორების მხრიდანაც. ზუსტად ეს არის მთავარი მიზეზი, რატომაც არ ხდება ამ სასამართლო სისტემის სწორად გამართვა და იმ სასამართლო კანონის უზენაესობის დამყარება საქართველოს, რომელიც თუ გამდენი წელი ვცდილობს რომ დავამყაროთ. კი ბატონო, ანუ ესეთი კითხვა რო დავსვათ. საზოგადოების თვალში როგორ აღიქმება მოსამართლე? ის როგორც ადამიანის უფლებების დამცველი, თუ ის როგორც სისტემის მორჩილი? ყოველთვის ამ კითხვაზე პასუხი საბჭოთა სივრციდან მოყოლებული, ეს არ არის დღევანდელი რეალობა. მხოლოდ იყო ის, რომ ის არის სისტემის მორჩილი. შესაბამისად, ბოლო 100 წელია. ხო, კი ბატონო, სამართლის სისტემას ვინ წარმოადგენს რეალურად? პირველ რიგში მოსამართლე წარმოადგენს, ხო? მოსამართლის მიმართ უნდობლობა მთლიანად სამართლის მიმართ უნდობლობაში გამოიხატება. შემდეგ და საზოგადოება ყოველთვის, აი ბუნებრივი მდგომარეობა ჩვენი საზოგადოების არ არის სამართლის მიხედვით მოქმედება. ყოველთვის რაღაც ერთგვარი ლუპების შოვნა, იმისაც რომ რამენაირად იქნება ჩვენი ინტერესები გავიტანოთ სამართლისგან გვერდის ავლით, ხო? დაახლოებით ეს არის მიდგომა და ეს სულისკვეთება, რომელიც სამწუხაროდ იმედია რაღაც ახალთაობაში ცოტა განსხვავებული ტენდენციებია ხოლმე იკვეთება, მაგრამ მაინც დღესდღეობით მეინსტრიმულად, ასე ვთქვათ, ამ რეალობის სამწუხარო რეალობის წინაშე ვართ. იმიტომ რომ სამართლეები ვერ აღიქვამენ, რომ ისინი დამოუკიდებელი ადამიანები არიან, დამოუკიდებელი პროფესიონალები არიან და მოსამართლეებმა გადაწყვეტილება უნდა მიიღონ არა ხისტი აღსრულების კანონთა ხისტი აღსრულებით, არამედ სამართლიანობის შინაგანი შეგრძნებით. სამართლიანობის შინაგან შეგრძნებას აყალიბებს, ავითარებს ის ღირებულებითი სისტემა, აი რომელზეც დასაწყისში ვისაუბრეთ, ხო, თუნდაც, რომ რაღაც ტოლერანტობის იდეალი, ის რომ ადამიანი არის, ის რომ სამართალი მათ შორის ინსტრუმენტია, იმისათვის რომ ადამიანთა შორის სამართლიანობას მივაღწიოთ, ხო? აი ეს ფაქტორი, როცა უგულებელ ყოფილია და როცა სისტემური ხედვა არ გააჩნია მოსამართლეებს, და ამას ბევრი მიზეზი აქვს. ერთი არის არაკეთილ სინდისიერება, რა თქმა უნდა, რაც ძალიან ცუდია, მაგრამ მეორე სამწუხარო რეალობა არის ცნობიერების დეფიციტი და საკმარისი განათლების არ ქონა. როდესაც რაღაც კანონების მიღმა არ აღიქმება იურისტის, ასე ვთქვათ, საქმიანობა, ხო, და მისი პროფესიული განათლება. აი დღესაც მე როცა ვსვამ კითხვას ახალგაზრდებს შორის, აი რა არის თქვენთვის სამართალი, იმ თავით და როგორია სამართალი, როგორ წარმოგიდგენიათ სამართლის სწავლა, ყველას რატომღაც აფიქრდება, რომ აი სამართალი რაღაც ხისტი კანონთა კრებულთა კანონთა ერთობლიობაა, სადაც რაღაცები უნდა დაიზეპირო, მაგალითად კანონები და ასე შემდეგ, რაც რა თქმა უნდა ასე არ არის. სამართალის თეორიაში სოციალური მეცნიერებაა და ადამიანებს შორის არსებული მორალური მიმართებებიდან ყალიბდება სამართლის ნორმები, ხო? სამართალი მორალური შინაარსის მატარებელია. და გამომდინარე აქედან რაღაც იმდენად ლიკვიდური არის სამართალი, რამდენადაც ადამიანის ბუნება, ხო? რამდენადაც შეგვიძლია შემოუაროთ ადამიანს, იმდენად შეგვიძლია კონკრეტული кейსი განსაზღვროთ მათ შორის სამართლის ფარგლებში. იგივე ნაფიც საძულთა ინსტიტუტი რატომ გვაქვს, ხო? ეს არის ინსტრუმენტი იმისათვის, რომ რაღაც ხისტ კანონებს გავცდეთ და ხისტ კანონ ამ რაღაც სასამართლო პროცესზე სამართლიანობის ელემენტი შევიტანოთ, ხო?
Am gagebit, ჩვენ თუკი moralurat, სწორი გადაწყვეტილებას არ მივიღებთ, შეუძლებელია moralurat არასწორი გადაწყვეტილება სამართლებრივად სწორი იყოს. Იმ მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ესეთი სამართალიც ვერ იქნება სამართალი მაშინ, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ სამართალი იმ თავითვე მორალური სისტემაა. ის უნდა ამოდიოდეს, აი კონსტიტუცია რა არის, ხო? კონსტიტუციური დებულებები, ადამიანის ფუნდამენტური უფლებები, მორალური შინაარსის მატარებელი, არც ერთი არ არის მორალის, რაღაც მორალური იდეალის მიღმა დაწერილი რეალურად, ხო? Და აქედან გამომდინარე, აი თუნდაც აი მოსამართლის, აი ის რა საკითხის წამოჭერი, ხო, სამართალსა და სამართლიანობას შორის მიმართება სწორედ ამაზე სისტემურ ხედვაზე დაიყვანება. სიამდვილეში სამართალი არის ინსტრუმენტი სამართლიანობისთვის. საბოლოო მიზანი მაინც სამართლიანობა, რასაც უნდა მივახციოთ. მესმის, საინტერესოა კიდე მე მაგალითად, ხო, რატომ არის მნიშვნელოვანი სამართლიანი სასამართლოს არსებობა ქვეყანაში, მინდა მაგ პრობლემასაც, მაგ თემასაც შევეხოთ, იმიტომ რომ მაგალითად ადამიანებისთვის უფრო გასაგები რო იყოს, რაზეც საუბრობ. მარტო დამნაშავეების და სისხლის სამართლის დამნაშავეების საფყობილეში ქვეყნებისთვის არ არის სამართლიანი სასამართლო საჭირო, იმიტომ რომ ეს პირდაპირ ისახება ეკონომიკურ მდგომარეობაზე ქვეყანაში, იმიტომ ვინაიდან თუ არ არის სამართლიანი სასამართლო გამართული ქვეყანაში, შეუძლებელია აქ ეკონომიკური ცხოვრება სწორად მიმართებოდეს, ვინაიდან არანაირი ინვესტიციების შემოდინება არ მოხდება ქვეყანაში, როდესაც ინვესტორს და უცხო ქვეყნის მოქალაქეს არ აქვს იმის იმედი, რომ აქ ვიღაცასთან კონფლიქტში ყოფნის შემთხვევაში მისი ქონება და მისი ინვესტიცია იქნება დაცული და შესაბამისად ეს პირდაპირ აისახება ეკონომიკურ მდგომარეობაზე. იგივე შეგრძნებები აქვს საქართველოს მოქალაქეებსაც. კიდე რა პრობლემების წინაშე შეიძლება დადგნენ ადამიანები, როდესაც სასამართლო არის გაუმართავი? კი ბატონო, ანუ როგორც უკვე აღნიშნე, ადამიანები მაგალითად ცხოველებისგან იმით განსხვავდებით, რომ რაღაც გეგმის დასახვის უნარი გვაქვს და ამ გეგმას უყვებით, ხო? რაღაც ჭირდება განსაზღვრულობა სოციუმში, ხო? ამ განსაზღვრულობისთვის მნიშვნელოვანია, რომ აი ეს თამაშის წესები, რაც მოვიფიქრე და რაც კანონებში წერია. უბრალოდ კანონებში კი არ ეწეროს, მათ შორის რეალიზდეს პრაქტიკულ რეალობაში, ხო? და ამისათვის, როდესაც სასამართლო სისტემა გაუმართავია, ფაქტობრივად არც ერთი გეგმის დასახვას აზრი არ აქვს. არც ერთი სერიოზული ეკონომიკური პროექტის წამოწყებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ შეიძლება ყველაფერი მოხდეს, შეიძლება უეცრად ყველაფერი შეიცვალოს, ხო? რაც ნორმა არის, რაღაცა სასამართლოში წასვლა არის ნორმა, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს შეიძლება დაუდგეს ისეთ რაც გადაცემა დასაწყისს მაგაზე ვისაუბრეთ, რომ ადამიანების ბუნება არის ის, რომ შეიძლება ერთმანეთზე რაღაცაზე ვერ მორიგდნენ, მაგიტო არსებობს და მოუკიდებელი სასამართლო, სადაც უნდა მიმართონ. იქ წასვლა ნორმალურია, უბრალოდ ის რაც მე ხდება იმ სასამართლოში, ეგ არ არის ნორმალური რეალურად. კი, რეალურად არაერთი кейსი გვაქვს ჩვენს პრაქტიკულ რეალობაში, სამწუხაროდ, აი ყოველდღიურ რეალობაში, როდესაც სასამართლომ აბსურდული რაღაც თითიდან გამოწოვილი არგუმენტაციით გამოიტანა ძალიან დამაზიანებელი გადაწყვეტილება, მათ შორის საზოგადოებისთვის დამაზიანებელი. ანუ აქ ხო საუბარია რაღაც, აი რატო არის ესეთი, რატო არსებობს ესეთი ცნება? ძალიან კარგი მაგალითი გვაქვს, ძალიან კარგი მაგალითი გვაქვს ამარხზე, სასამართლოს აბსოლუტური გადაწყვეტილების ნიკო გორამიას საქმეზე. ხო, აი სისხლის სამართლის პოლიტიკა, რატო არსებობს ესეთი რამ? რეალურად ან პოლიტიკის კომპონენტი რატო შემოვიტანეთ აი ეს ცნება ამ საკითხში, ხო? იმიტომ რომ მიზანშეწონილების კომპონენტი არსებობს. ანუ რაღაცას რო ვაკეთებთ, ამ ყველაფერს ხო რაღაც მიზანი გააჩნია და მიზანთან მიმართებაში თუკი პროცესი ჩავიკარგე და თუკი რაღაც მარტო ლოგიკური წანამძღვრებიდან ამოვედით, ნორმათა ლოგიკური წანამძღვრებიდან და იქ სადეთ ეხა ნორმის ინტერპრეტაცია ძალიან ბევრი რაც შეიძლება, ხო? აქ საუბარია კეთილსინდისიერი რამდენად იქნება და სწორედ აი ამ ნაწილში ის რომ რაღაც თუნდაც უცხოური ინვესტიციები პირდაპირ არის და პირდაპირ კავშირშია ჩვენს ყოველდღიურ რეალობასთან, რამდენ კეთილდღეობის ხარისხთან, ხო? ის სადაც სასამართლო სისტემა გაუმართავია და მათ შორის დობის დეფიციტი არის სასამართლო სისტემის მიმართ, იქ შეუძლებელია რომ რაღაც ეკონომიკურ განვითარებაზე ვისაუბროთ. ხო, აი ბოლოსკენ შეჯამების სახით მინდა გავაკეთოთ ამ ორ ცნებას შორის კორელაციაში, ან თავისუფლება და სამართალი. აი როგორ ურთიერთქმედებენ, მოკლედ რაღაცა რეზუმეს სახით რომ გავაკეთოთ ეს ორი ცნება ერთმანეთთან გამართულ პირობებში. კი ბატონო, თავისუფლებას რამდენადაც თქვი, რამდენიმე განზომილება გააჩნია, უფრო ამ შემთხვევაში უნდა განვიხილოთ სოციალური განზომილება, ხო? რაღაც არა ინდივიდუალური.
globaluri, mai zamani, romelic, șeleba, ide la rats, hoasa, etc., sucau și de bodes. Socialuri, gadmo sahida, ai samokala kotavi supleba, asta zgulis hops, samokala kotavi suplebis parglebsk, nis samartali, samartli sistem. Tamachoris, samartli sistem, arogori unda ihos, amkit hoazep, asu samartli anobis ideali, cems, ho realurat. Samartli anobis ideali razgoubneba, samartli anobis birtu, iar itana soroba. Akina gaudinare. Თავისუფლებასა და სამართალს შორის მიმართება არის იმდენად რამდენადაც თავისუფლების რეალიზება შეუძლებელია თუ კი არ იქნება თანასწორობა რეალიზებული. Და თანასწორობისთვის გვჭირდება თამაშის წესები. Და ეს თამაშის წესებია სწორედ სამართალი. Ძალიან დიდი მადლობა შოთა. Ძალიან საინტერესო თემა გამოვიდა ჩემი აზრით. Საბოლოო ჯამში შოთამ კარგად აღნიშნა რომ სამართალი არის სამართლიანობის ინსტრუმენტი და შეუძლებელია ქვეყანაში არსებობდეს ეს თავისუფლება, სადაც თანასწორობის პრინციპი არ იქნება დაცული. Ხო, თანასწორობის პრინციპის დაცვისათვის აუცილებლად გვჭირდება სამართლებრივი ბერკეტები, რომ თანასწორობა იყოს დაცული. Ჩვენ დაგემშვიდობები შოთა, მე ხან მოკლე რეკლამაზე დაგემშვიდობებით, რეკლამის შემდეგ ახალთაობის რუბრიკით დაგებრუნდებით, ვისაუბროთ უფასო სასადილოებზე სკოლებში. Ამიტომ დაგვალოდით.